somewhere beneath the streets of London right now. Yeah, in some sort of medieval torture chamber. It was an overflow prison for women and children in the 1600s. I like this idea that you're attracted to the fight. Have you always been attracted to the fight? When did that begin? When did the fight in you? ბრძოლა ალბათ ბავშვობაში იწყება, არა? მე გავიზარდე დეტროიტში, შავკანიანების უბანში, რასობრივ ნიადაგზე ამბოხებების უბანში. შემდეგ ჩემს ოჯახთან ერთად საცხოვრებლად თეთრკანიანების გარეუბანში გადავედი. White Do you suburb. remember that day? Which day? With the day you houses moved. burning? Was the house burning? There were houses burning, not my house. კი, ხანძარი იყო. ჩემი სახლი არა, მაგრამ იმ ქუჩაზე მდებარე სხვა სახლები იწვოდა. კარგად მახსოვს ეს დღე. ისიც მახსოვს, თუ როგორ აღმოვჩნდი გარემოში, სადაც უცხოდ გრძნობდი თავს. ამგვარი რამ ცხოვრებაში პირველად განვიცადე. დავიწყე ახალ სკოლაში სიარული, სადაც დადიოდნენ თეთრკანიანი საშუალო კლასელები. მოულოდნელად აღმოვჩნდი უბანში, სადაც ცხოვრობდნენ თეთრკანიანი, საშუალო ფენის ადამიანები. სწორედ მაშინ გავაცვით ცნობიერე განსხვავებები ადამიანებს შორის. ჩემთვის ნათელი გახდა, რომ კომპრომიზმი ამ გარემოში მნიშვნელოვანი იყო. ისე როგორც სხვების მსგავსად ცხოვრება, ჩაცმათ მის ვარცხნილობა, მაკიაჟი. მოკლედ ძალიან მაგარი ტიპი უნდა ყოფილიყავი. It was important to the people around you. Yes. Right. And that was a new feeling and I didn't understand it. დიახ, ეს იყო სიახლე ჩემს ცხოვრებაში, რაც კარგად არც მესმოდა, არც მომწონდა. სადაც არ ვგრძნობდი თავს კომფორტულად, სწორედ იმ პერიოდში დავიწყე ბრძოლა. მაშინ მეგონა, რომ არაკომპრომისულად ვიქცეოდი, იმ მხრივ რომ ადამიანებს ვიწვევდი პროვოკაციაზე. ეს კი ამ ყველაფერს კიდევ უფრო აუტანელს ხდიდა ჩემთვის. არ ვიპარსავდი იღლიებს და ფეხებს, უარი ვთქვი მაკიაჟი, არ ვიცმევდი ისე, როგორც ამას საზოგადოება ითხოვდა. It was, but I didn't understand what punk rock was. შეიძლება, მაგრამ მაშინ არ ვიცოდი რა იყო პანკ-როკი, არ მყავდა მხარდამჭერები ირგვლივ. შენ ტირილით მივდიოდი ხოლმე. მამა მეუბნებოდა, აბა რა სელოდი, ყველანაირად ცდილობ იყო განსხვავებული და ამის საფასურის გადახდაც გიწევსო. Now you have to pay the piper. Do you feel like that the world wasn't fair when you moved at that age? Do you feel like the world that you were looking around you suddenly, you know? Yeah, but for lots of reasons. კი, ამისათვის ბევრი მიზეზი მქონდა. დედა გარდამეცვალა, როცა პატარა ვიყავი. მაშინაც ვფიქრობდი, რომ სოფლიო უსამართლოა ჩემ მიმართ. გოგონას მიმართ, რომელსაც უნდოდა დედის გარემოცვაში გაზრდილიყო. შემდეგ იგივეს ვგრძნობდი, როდესაც გადავედი ჩემი უბნიდან, სადაც ძალზე კომფორტულად ვგრძნობდი თავს. გადავედი უფრო უსაფრთხო უბანში, კომფორტულად თავი არც იქ მიგრძნია. ეს ყველაფერი უსამართლო იყო. ასევე ის გარემოებაც, რომ ჩემს ძმებს ჰქონდათ თავიანთი სურვილის სამებ ცხოვრების ფუფუნება, ხოლო გოგონებს ჩვენს ოჯახში ამგვარი თავისუფლება არ ჰქონია. ასევე ადამიანებიც უსამართლოდ ექცეოდნენ სკოლაში განსხვავებულებს, ვინც უკანი იყო, გეი, ან თმიანი ჩემსავით. თითქოს დომინოს ეფექტი ჰქონდა ამ ყველაფერს, რაც დროთა განმავლობაში გროვდებოდა და საბოლოოდ ამოხეთქა იქ, იმ სამყაროში, რომლის ნაწილიც მე ვიყავი. The world that I was in. Were there people that you identified with at that time? What I did have was role models of people that I looked up to. კი, მყავდა როლური მოდელები, ადამიანები, რომლებითაც აღფრთოვანებული ვიყავი. ზოგი მათგანი უკვე გარდაცვლილი იყო. ფრიდა კალოს დიდი მოდიფიალე გახდით. მისი ნამუშევრების სანახავად დეტროიტის ხელოვნების ინსტიტუტში წავედი. ვიცოდი მისი ცხოვრების ისტორია, ისიც რომ იყო უნიკალური ადამიანი, რევოლუციონერი. ცოლად გაყვა მიზოგინ მხატვარ დიეგო რივერას. ფრიდა მხატვრობაში წარმატებების მიღწევას ცდილობდა იმ დროს, როდესაც ასპარეზზე ქალის დამკვიდრება არც თუ ისე ადვილი იყო. მისი ცხოვრებისეული ისტორია ინსპირაციის წყარო იყო ჩემთვის. ბევრი დაბრკოლების მიუხედავად იგი იბრძოდა და წარმატებასაც მიაღწია. იყო ასევე მოცეკვავე მარტა გრამი. მარტამ და აისი დორადუნ კანმაცევისკის სფეროს შეცვალეს. ქალები გაათავისუფლეს წვეტიანი ფეხსაცმლისა და კორსეტებისაგან. თავისუფლება მიანიჭეს სხეულს. იგი ბერძნულ მითოლოგიას მიმართავდა და იყო ძალიან სექსუალური. დაოჯახებული არ ყოფილა და არ შვილები ყოლია. მას მიიჩნევდნენ ფემინისტად, რევოლუციონერად. აისიდორა იყო მოცეკვავე, რომელიც ასევე იწვევდა ჩემში დიდ აღფრთოვანებას. სხვათა შორის, როდესაც ნიუ-იორკში გადმოვედი, მის სკოლაში ვცეკვავდი ცეკვის კომპანიაში. და ბოლოს, ანქსენტონი, ესეც ჩემი ინსპირაციის წყარო იყო. მე და ჩემს და ძალიან გვიყვარდა პოეზია. ამ ქალმა უდიდესი გავლენა იქონია ჩემს ცხოვრებაზე, მისმა პოეზიამ. იგი ასევე ძალიან მაგონებდა დედაჩემს. მისი ენა და იდეები იმ დროისათვის ძალიან თამამად და არანორმალურად მიმაჩნდა.
და უნიკალური ხმა ჰქონდა. ცხოვრება თვითმკვლელობით დაასრულა, მაგრამ მუდამ ჩაგვრის წინააღმდეგ იბრძოდა. ისიც დატყვევებულად გრძნობდა თავს ამ სამყაროში. დაახლოებით 50 წლისა იყო, დაოჯახებული დიასახლისი. მისი ქმარი ასევე მწერალი იყო. თავად სახლში უნდა ყოფილიყო და შვილები აღეზარდა. შემდგომ წერილობის გაკვეთილებს კურსებს ესწრებოდა უნივერსიტეტში და ყველამ გაიგო მისი ხმა, ვინც მოусმინა წაახალისა, გამხდარიყო ის, ვინც საბოლოოდ გახდა. თუმცა მის ოჯახს მისთვის მხარი არ დაუჭერია. მე მომწონს ის, რაც ამის შედეგად მივიღეთ. თუ მკითხავთ, ვინ არის სამი ადამიანი, ვინც ყველაზე ძლიერი გავლენა მოახდინა ჩემზე, გეტყვით, რომ სწორედ სამი ქალია, რომლებაც მითხრეს, უნდა გახვიდე გარეთ, სადაც უფრო დიდი და მნიშვნელოვანი ცხოვრება გელის. იქ არის შენი ადგილი, სადაც თავს უფრო კომფორტულად იგრძნო. Helped you to see that the possibility of a new life, a life directed by yourself. Yes, and they were all artists. დიახ, სამივე იყო არტისტი. One was a dancer, which is very important. This film of yours has made me rethink your dancing. My relationship to dance. Yeah, throughout your career, because it figures so prominently in this film. But so let's just fast forward to recently. Okay. And I would love to know, like, what was this absolute moment that you wanted to make this statement and you wanted to make something that it's not a music video, it's not in support of a product or your career as we know it, but it's like an honest statement of how you see the world and your role in it. Right. Well, I can't say the exact moment I wanted to make the film, but I can tell you that there were moments along the way that started to make me feel that I needed to make a statement, that I needed to say something about what I was witnessing. ვიტყოდი, რომ იყო რამდენიმე მომენტი მთლიან პროცესში, რამაც მაგძნობინა, რომ მე უნდა გავაკეთო განაცხადი, რომ მე უნდა ვთქვა, რამე იმის შესახებ, რისი მოწმეც გავხდი. ვფიქრობ, ეს დაიწყო ჩემი ტურის დროს, გულისხმობ ბოლო ტურს, როდესაც დავიწყე რაღაცეების შემჩნევა. ეს იყო იმ მოვლენათა სიჭარბე, რაც არ მომწონდა, რაც იყო ძალიან ცუდი. მივხვდი, რომ მათ მეტი ყურადღებით უნდა მოვეკიდოთ. პირველი კონცერტი გქონდა თელ-ავივში, სადაც ჩავხრინდებოდით, არსებობდა ომის დაწყების საფრთხე, რომ ისრაელი დაბომბავდა ირანს. ეს ძალიან რეალური საფრთხე იყო და დავიწყეთ ფიქრი იმაზე, გაგვემუქებინა თუ არა კონცერტი, დაგვეწყო თუ არა ტური ისრაელიდან. ბოლოს გადავწყვიტე, რომ კონცერტი აუცილებლად უნდა ჩაგვეტარებინა. ომის დაწყების საშიშროება ვერ შემაჩერებდა, ვერ გამაგდებდა იმ ქვეყნიდან. ეს თითქოს გავდა გამოწვევას ბრძოლისთვის. ჩვენ ასევე მხედველობაში უნდა მიგვეღო ვითარება ირანში. იქ ძალიან საშიში განვითარება ჰქონდა მოვლენებს. Had to examine what was going on in Iran, and it's frightening what's going on in Iran. A large part of my fan base is მნიშვნელოვანია ის, რომ ჩემი ფანების დიდი ნაწილი გეია, ჰომოსექსუალია, რაც ირანში სიკვდილით ისჯება. ამაზეც ვფიქრობდი იმ დროს, შემეძლო თუ არა რამე ამასთან დაკავშირებით. Do you have fans in Iran that have Yes. reached out to you? yes. What's I that do. like? Do you engage with them? I don't engage with them personally, but დიახ, I read what ფანები they have to მყავს say. არა მხოლოდ ირანში, არამედ მსოფლიოს სხვადასხვა ნაწილში. პირადად მათთან კონტაქტი არ მქონია, მაგრამ წამიკითხავს მათი წერილები. ბევრი მათგანი ციხეში სექსუალური ორიენტაციის გამო იჯდა. ეს რეალობა ძალიან თრგუნავს. ფაქტობრივად ადამიანს სასიკვდილო სიყვარულით გამოიმეტებენ. როდესაც ამაზე ვფიქრობ, სულ მეტირება. ხშირად ქონია შემთხვევა, როდესაც ჩემს ფანებს ვესაუბრებოდი, ხმას ვამოწმებდი ხოლმე და მერე ვსვავდი კითხვებს. კიევში ყოფნისას რამდენიმე ფანი მიამბობდა ქალ პრემიერზე, რომელიც დააპატიმრეს და ციხეში იჯდა, იმიტომ პრეზიდენტს იგი არ მოსწონდა. მე ვიკითხე, მხოლოდ ეს იყო მიზეზი? მათ მიპასუხეს, რომ კი, ეს ხომ აბსურდია, სისულელია, არაჰუმანური და არასამართლიანია, ვამბობდი მე. ვკითხე, რა რეაგირება გექნებათ მეთქი ამაზე. რა უნდა იღონოთ მეთქი ამის წინააღმდეგ? მათ მითხრეს, რომ თუ უსამართლობის წინააღმდეგ ხმას აიმაღლებდნენ, მათაც დააპატიმრებდნენ. მაშინ ვიფიქრე, რომ ეს ნამდვილად არ არის დემოკრატიული ქვეყანა. მოდით რუსეთზე ვისაუბროთ. Clearly isn't a democratic country, and let's go to Russia because the Pussy Riot was on trial. Right. I was trying to decide whether I should go to the courthouse and start a stage a protest or whatever. But I mean that whole scenario was absurd too. That these three It's insane, girls that story, were right? put in this cage and put on this monkey trial, and
როდესაც სასამართლო პუსი რაიოტის საქმეს განიხილავდა, სასამართლო დარბაზში პროტესტის მოწყობას გეგმავდი, რადგანაც ეს თვლიანი სცენარი აბსურდული იყო. ეს სამი გოგო დააპატიმრეს სამწამიანი სიმღერის გამო, რითიც ისინი აცხადებდნენ, რომ პუტინის ეწოლა სახდენს არტისტებსა და ქალებზე, რომ ფარისეველია, რომ ეკლესიას უცხადებს ხარდაჭერას, მაშინ, როდესაც თავად არ არის ღვთისმოსავი ადამიანი. ამ გოგონებს რაც არ უნდა ეთქვათ, თუნდაც პუტინისთვის დემონი ეწოდებინათ. მათ მაინც ჩასვავდნენ ციხეში, არა? და სავარაუდოდ 7 წელს მიუსჭიდნენ? ეს წარმოუდგენელი იყო ჩემთვის, დაუჯერებელი. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს ჰუმანურობის, გამოხატვის, თავისუფლების, არტისტის თავისუფლების წინააღმდეგ მიმართული ქმედება. მე ვერ განვაცალკევებ ადამიანებს და არტისტების უფლებებს. მათ ერთ კონტექსტში განვიხილავ. მე ვიყავი შეშფოთებული იმით, რომ ეს ყველაფერი 21 საუკუნეში ხდება. ეს ხომ აღარ არის კომუნისტური რუსეთი. ცივი ომი დამთავრდა. Right? The Cold War is over. It's a different kind of Russia, but it's not. It's a scary Right. kind ეს of ძალზე Russia. საშიში რუსეთია. And did the government or authorities in Russia engage with you, or are they? I believe I harassing or- received a death threat and then კი, მოკლედ დამემუქრე. სანქტ-პეტერბურგში გამაფრთხილეს თუ ვინმე ჩემს კონცერტზე ჰომოსექსუალობას გაამჟღავნებდა, დააპატიმრებდნენ. signs of being gay at my concert that they would be arrested. And these were police in St. Petersburg. Yes, and statements in the press and I was Did you told go on the offense? Did you? I went on stage and I spoke in defense of დიახ, სცენაზე გამოსვლისას გეი თემის მხარდაჭერის სიტყვით გამოვედი. ხელისუფლება გავაკრიტიკე, ისევე როგორც აბსურდული კანონი, რეაქცია და დისკრიმინაცია. კონცერტის შემდეგ გავიგე, რომ იმ საღამოს კონცერტზე მოსული 87 ადამიანი დააპატიმრეს. ჩემს მიერ გამოთქმული აზრების გამო, $1,000,000 მიჩნდეს. 87 arrests at the Yeah. concert. or people coming into the Coming concert like that you're milling evening, in about or yeah, around. in and around to jail for being. Yeah. That's insane. Yeah, so And you were sued $1 million. yeah, yes. So then another situation. საფრანგეთშიც occurred იყო where I ერთი was in შემთხვევა. France. ჩემს კონცერტზე იყო ერთი ეპიზოდი, სადაც ვიდეო რგოლში ვსაუბრობდი იმის შესახებ, რომ ჩვენ ადამიანები ვერ ვიცით იმისთვის, რომ უკეთ გავიცნოთ ერთმანეთი, რის გამოც ვიღებთ შიშზე დაფუძნებულ გადაწყვეტილებებს. როდესაც ამგვარ გადაწყვეტილებებს ვიღებთ, ეს წარმოშობს ფობიას, სიძულვილს, დისკრიმინაციას, არატოლერანტობას. ვიდეოში იყო ერთი მომენტი, სადაც მარინ ლეპენი ჩნდებოდა. მარინ ლეპენი მონაწილეობდა წინაარჩევნებში. ის და მამამისი უკიდურესი მემარჯვენეები არიან. შეიძლება მავანმა მათ ფაშისტები უწოდოს. She had been running in the previous election. She and her father are very far right. One might. მათ მეც უწოდებდი ფაშისტებს და დარწმუნებული ვარ, რომ ეს სიმართლეა. მოკლედ ერთ მომენტში ჩანდა მარინის სახე. მის თავზე გამოსახული სვასტიკით, ფაშიზმის სიმბოლოთი. მიუხედავად იმისა, რომ ერთ დროს ეს სიმბოლო ინდოეთში ერთობას ნიშნავდა, იგი ჰიტლერმა მოიპარა და სულ სხვა სიმბოლოდ გადააკეთა. იმის გამო, რომ მარინ ლეპენის სახე ამ სიმბოლოთი გამოვხატე, იგი დამემუქრა, რომ სარჩელ შეიტანა ჩემს წინააღმდეგ. მას ჰქონდა ამის შესახებ ინფორმაცია სხვა კონცერტებიდან, რომლებიც ადრე ჩავატარე და გამაფრთხილა, თუ იგივეს წარმოვადგენდი საფრანგეთში მიჩივლებდა. მიუხედავად ამისა, მე მაინც ვუჩვენე ხალხს ეს გამოსახულება, რადგანაც ვფიქრობდი, რომ არტისტი ვარ და რაც მსურს, იმას ვიტყვი. ეს ჩემი გამოხატვის თავისუფლება, ეს არის ჩემი ბრძოლა, გასაგებია? ამის შემდეგ მქონდა უფრო პატარა შოუ თეატრში ოლიმპია, რომელიც ჩემი საყვარელი თეატრია მთელ მსოფლიოში. იქ ღეროდნენ ცნობილი ფრანგი მომღერლები 21 საუკუნის დასაწყისში, ასევე ედით პიაფიც. ულამაზესი თეატრია. სცენაზე გამოსვლა დავიწყე სიტყვით ფაშიზმის, გამოხატვის თავისუფლების შესახებ. ვსაუბრობდი იმაზე, რომ აფროამერიკელებმა, რომლებიც ამერიკიდან სამოქალაქო უფლებებისათვის მოძრაობის დაწყებამდე გამოიქცნენ, თავი შეაფარეს საფრანგეთს, სადაც მათ მიეცემოდათ გამოხატვის თავისუფლება, სადაც იქნებოდა თავისუფალი არტისტები და ახლა წლების შემდეგ საფრანგეთში აღარა აქვს იგივე თავისუფლება ადამიანს, თუ იგი არის მუსულმანი, ებრაელი, ნებისმიერი სხვა და არა ფრანგი. ამ სიტყვებზე დარბაზის უკან რიგებიდან და არა იმ ფანებისაგან, რომლებიც იყვნენ ჩემს ირგვლივ, შეძახილები წამოვიდა. კონცერტის შემდეგ გავიგე, რომ ადამიანების რაღაცა ჯგუფი სხვადასხვა ნივთებს ისწროდა სცენაზე. ეს გადაღებული მასალიდანაც ჩანს. გავიგე, რომ ეს იყო კონცერტზე შემოპარული სკინჰედების ჯგუფი. A white French person and people start booing me when I said that. ეს ადამიანები მარინ ლეპენის გამოგზავნილი იყვნენ. ჩემს კონცერტზე ჰაი ჰიტლერს სკანდირებდნენ. Anyways, when the concert was over with, I found out some people. ყოველ საღამოს მე გამოვდიოდი დროებითი ტატუთი. ახალი ტატუ ჩემს განაცხადს გამოხატავდა. შოუს დროს ერთ მომენტში
დიდი საცვალს, ისე რომ ჩემ სტატუს მაყურებელი ხედავდა. ასევე მალალას ისტორიამაც ძლიერ იმოქმედა ჩემზე. ამ გოგონას ესროლეს იმის გამო, რომ სკოლაში სიარული სურდა და ეს იყო მისი დანაშაული. მან დაწერა ბლოგი გოგონებისათვის განათლების მნიშვნელობაზე, რაც ასევე დანაშაულად ჩაუთვალეს. ამაზე განუწყვეტლივ ვფიქრობდი მთელი ჩემი ევროპული ტურის მანძილზე. ბევრი ვილაპარაკე მალალას მხარდასაჭერადაც. მისი სტატუსს გავიკეთე და დიდხანს ვატარებდი. თითქოს ყოველთვის ახალ ქალაქში ჩასვლისას და სცენაზე გამოსვლისას იმ ქალაქში რაღაც მნიშვნელოვანი ხდებოდა. რა თქმა უნდა, ამაზე უნდა მესაუბრა. ჩემი მსვენელისათვის გამეზიარებინა, რადგანაც მე წარმომიდგენია და მიმაჩნია, რომ ჩემი მსვენელები, რომლებიც ჩემს კონცერტს ესწრებიან, საკმაოდ გონება გახსნილი ინდივიდები არიან, რომლებიც კლიშეებით არ აზროვნებენ. მე მინდოდა მათთვის მიმემართა, რათა მათ მთელ სოფლიოში გაევრცელებინათ ჩემი გზავნილი. გზავნილი იმის შესახებ, რომ ადამიანებს პატივიცეთ და ღირსეულად უნდა მოვეპყროთ. იმის მიუხედავად, თუ რა არის მათი სექსუალური იდენტობა, რელიგიური რწმენა და ასე შემდეგ. That kept me going like crazy through the whole part of my European tour. Well, it did look really dark for him at that time. What do you think? Why? What went wrong for Obama? What went wrong? Why were people like because some people of were your worried liberal about money. They were worried about the economy. They didn't think he handled, but he walked into a landmine. I mean, he walked. Look at. ხალხს მხოლოდ ფული და ეკონომიკა ადარდებდათ. ისინი მიიჩნევდნენ, რომ ობამამ ვერ შეძლო ამ კუთხით წარმატებისათვის მიაღწია, მაგრამ ის ხომ შეიძლება ითქვას, რომ დანაღმულ ტერიტორიაზე აღმოჩნდა. რამე მკვიდრეობა დაუტოვა მას ბუშმა. მას უნდა გამოესწორებინა. ვფიქრობ, სოფლიოს დიდარ ადამიანებს იგი დიდად არ მოსწონდათ. კიდევ იყო სხვა მიზეზიც, მაგალითად ისრაელის საკითხი. ხალხს მიაჩნდა, რომ ამერიკა-ისრაელის კავშირი ობამას პერიოდში არ იყო საკმარისად ძლიერი, მაგრამ საერთო ჯამში მთავარი მიზეზი იყო ფული და ეკონომიკა და არა მორალური კომპასი ადამიანებისა, რომლებიც ქვეყანას მართავდა. Not the moral compass of the dude who's running for office. Has it ever been an issue for you? The tax rate, the nominal tax rate in America. Have you ever made a decision in your life about? Nobody wants to have their hard-earned money taken away from them. Right. I can assure you, I've been in some pretty crazy situations where people have taken my money or ripped me off or whatever, and it doesn't feel good. But if you look at the bigger picture for the good of the country. არა, იცით, არავის უნდა ფულის დაკარგვა, მერწმუნეთ, მე ვიცი ეს მდგომარეობა. და ყოფილვარ მსგავს სიტუაციაში, რაც მესმის, რომ რთულია, ძალიან რთულია, მაგრამ თუ ქვეყნის ზოგად ვითარებასა და კეთილდღეობას მივიღებთ ხედველობაში და თუ რაღაცის დათმობა მომიწევს და კომპრომისზე წასვლა, იმ შემთხვევაში თუ ეს ხალხს უფრო გრძელვადი ამ პერსპექტივაში დაეხმარება, მე არ ავირჩევ ამას და კმაყოფილი ვიქნები. სხვა არჩევანსაც ვერ ვხედავ. მე არ მინდა პრეზიდენტად ადამიანი, რომელიც ომის მომხრეა. და ამ შემთხვევაში არ მაინტერესებს თუ ეკონომიურად რამდენად გაძლიერდება ხალხი მისი პრეზიდენტობის დროს. მახსოვს ერთ-ერთ კონცერტზე ვთქვი, ეს იყო ხუმრობა, რა თქმა უნდა, მაგრამ ხალხმა მგონი ვერ გაიგო ჩემი იუმორი. ვამბობდი, რომ ლინკოლნი პრეზიდენტობის დროს იბრძოდა მონობის აკრძალვისათვის და იგი მოკლეს. ასე არა? Fighting for equal rights for people of color, and he was assassinated. So then we cut to, I said, isn't it crazy that there is a black Muslim? რაც შეეხება მარტინ ლუთერ კინგს, ისიც იბრძოდა ფერადკანიანთა თანასწორობის უფლებებისათვის და ისიც მოკლეს. და ამ ყველაფერზე რომ ვფიქრობ, საოცარი არ არის, რომ პრეზიდენტად ჩავკანიანი მუსულმანი ყავს თეთრ სახლში და მეორე დღეს ობამას ბანაკიდან გამინაწყდნენ. რა თქმა უნდა, მე ვიცოდი, რომ ობამა არ არის მუსულმანი. მამამისი იყო მგონი, მაგრამ ეს დეტალები არ მაინტერესებს და საერთოდ არ არის ჩემთვის მნიშვნელოვანი ის თუ რომელ რელიგიურ კონცეფციას მიეკუთვნება ობამა. მაგრამ ის ფაქტი, რომ ასე განაწყენდნენ და წერილი მომწერეს, ის ფაქტი, რომ ობამას შესაბამისი დამადასტურებელი ცნობით დაემტკიცებინა, რომ მან ნამდვილად მიიღო ქრისტიანობა, ეს უკვე დიდი განაცხადია ჩემთვის იმის თაობაზე, თუ რამდენად არის ამერიკა თავისუფალ ადამიანთა მიწა. ამ შემთხვევაშიც დამაფიქრა და ესეც იყო ჩემთვის ერთგვარი აღმოჩენა, რომ ადამიანი, რომელსაც გულშემატკივრობდი, ჩემზე განაწყენდა. მოკლედ ეს ყველაფერი ხდებოდა იმ დროს და ობამა, რა თქმა უნდა, აირჩიეს, რაც ძალზე მნიშვნელოვანი იყო. მაგრამ იმ პერიოდში მკაფიოდ ვიგრძენია ამერიკელების თვითკმაყოფილება. რამაც კიდევ უფრო გაამძაფრა ჩემი სურვილი, რომ ჩემი განაცხადი გამეკეთებინა იმ ფილმით, რომელიც გადავიღე. შემდეგ გავემგზავრე სამხრეთ ამერიკაში, სადაც სიღარიბისა და კორუფციის დონე ძალიან მაღალია. იქ ჩვენ გადავაადგილდებოდით მანქანით
ვარიანტით, რომელიც იყო ნელი და ძალიან მძიმე. და როდესაც ვიკითხე ამის მიზეზი, გავიგე, რომ ტყვია გაუმტარი მანქანა იყო. Then I headed down to South America. And other sets of issues occurred. What happened? You know, there's a lot of corruption and a lot of poverty and, you know, there are not favelas only in Rio. ამის საჭიროება რატომ დადგა, როდესაც ვიკითხე, მითხრეს, რომ მე ცნობადი, საჯარო პირი ვიყავი და იქ ყველა იარაღს ფლობდა. და მას შემდეგ, სადაც არ ვიყავით, ყველგან ეს მანქანები გვხვდებოდნენ. თითქოს ნებისმიერი ადგილი იმ დროს გახდა კლდე, უფრო საშიში, უფრო არატოლერანტული. ყველაფერს ბოქლო მიედო. ყველგან საკონტროლო გამშვებ პუნქტები მომრავლდა. სინამდვილეში ყველგან, სადაც მე ვიყავი, ქონდა ეს განცდა თითქოს სოფლიოს დასასრული იყო, თითქოს არტისტის თავისუფლებას საფრთხე დაემუქრა და ჩვენს უნარობას, რომ ერთმანეთს როგორც სულიერ ადამიანებს ისე უნდა მოვექცეთ. კიდევ უფრო მძაფრად გვგრძნობდი და ამ დროს მე როგორც არტისტი მოგზაურობდი მსოფლიოში და ვცდილობდი საკუთარი თავის გამოხატვას, ადამიანების გაერთიანებას, მუსიკით, ცეკვით. There were more passes and tags and checkpoints and Right. in fact everywhere we went I had that feeling. Yeah. Designed. Okay? It's in the film. It's in the film. Yeah. Fantastic. So then I had my dancers and I had სტივენ კლაინი იყო გადამღებ ჯგუფში. სტივენი უნდა წამოსულიყო ბუენოს აირესში, სადაც უნდა გვემუშავა რეკლამაზე, ფეხსაცმელის და ქალის თეთრეულის სარეკლამო კამპანიაზე. აღმოჩნდა, რომ ჩემი დიზაინით შექმნილი ფეხსაცმელი და თეთრეული იყო ძალიან ავანგარდული. dance as a metaphor. Right. So we let all the dancers come in. იმ კომპანიისათვის, რომელსაც უნდა გამოიშვა ეს პროდუქცია, თუმცა როდესაც მთხოვეს ამ თეთრეულის ხაზზე მუშაობა, რა თქმა უნდა გაეთვალისწინებინათ, რომ ჩემი პროდუქცია იქნებოდა ექსტრავაგანტული და პროვოკაციული და არა ვიქტორია სოკრეტის მსგავსი რამე. მოკლედ, ჩვენ უნდა გადაგვეყო რეკლამა იმ ხაზის თეთრეულზე, რომელზეც მუშაობდი წლის მანძილზე. როდესაც ბუენოს აირესში ჩავედით, მითხრეს, რომ ის რაც გავაკეთე მათთვის მიუღებელია. რამაც სასტიკად აღმაშფოთა, მაგრამ ჩემთან ერთად იყო ჩემი გუნდი სტივენი და ის ყველაფერი, რაც დამიგროვდა იმ დროის მანძილზე, რაღაც უნდა მეღონა და გადავწყვიტე, რომ რაღაცას მაინც გადავიღებდით. მოცეკვავეებს ჩემი გუნდიდან ჩავთავდი. თუ ფილმს ვუყურებთ, იქ კარგად ჩანს ჩემი დიზაინის თეთრეული. საერთო ჯამში ჩვენ უკვე გვქონდა კოსტუმები, ადგილი, გვყავდა მოცეკვავეები, ამიტომ სტივენს ვუთხარი, რომ აუცილებლად გადავიღებდით რამეს და ჩვენ მივეცით ჩვენს მოცეკვავეებს იმპროვიზაციის საშუალება. რითაც ყოველი მათგანი ცეკვის დროს გამოხატავდა მათივე ბრძოლას, ცეკვის მეშვეობით საკუთარი ჩაგვრის ისტორიას, ან უბრალოდ სიტუაციას გამოხატავდნენ. სწორედ ეს სურდა, რომ ეს შესაძლებლობა მათ გამოეყენებინათ. და დავიწყეთ ამ ყველაფრის გადაღება. იმ გარემოში პარალელურად ჩემს ვაძლევდი და მეც მიმართავდი იმპროვიზაციას. Prisoners that were being treated like terrorists and beaten for no reason. ამ დროს სულ თავში მიტრიალებდა მთელი ეს იდეა, არტისტის კრეატულობის სიკვდილი, როგორც ასეთი ის, რომ ბრენდინგი იქცა ყველაფერზე მნიშვნელოვანი და ჩემთვის იარაღი სწორედ ამის რეპრეზენტაციას ახდენდა. During that time, they allowed certain people to stay alive because they entertained everyone. Feeling I was How doing. exciting was that? It was great because everyone tuned in to me and knew what I was saying and they were on my ride with me. And they didn't ask one question, they just did it. And Stephen was with me too, he just filmed it. And he let me speak to everybody and say what to do, what to do, what to do. You do this, you do that. შემდეგ ვიპოვეთ დაკითხვის ოთახები, გადავწყვიტე იქ გადამეღოს სცენები, სადაც მოცეკვავეები არიან პატიმრების როლში, რომლებსაც როგორც ტერორისტებს ისე ეპყრობიან და უმიზეზოდ სცემენ და აწამებენ. ამ სცენის იდეა შთამაგონა ფილმმა „ღამის პორტიე“, სადაც არის ეპიზოდი, როდესაც ისინი ერთ ოთახში არიან და როგორც იცით, ნაცისტები ყველას არ კლავენ. ცოცხლად ტოვებდნენ რამდენიმეს გართობის მიზნით. მაგალითად, თუ შეგეძლო ვიოლინეზე დაკვრა, ანუ კარგი მოკრივე იყავი, ან არაჩვეულებრივად ცეკვავდი. შეგეძლო გეცხოვრა იმ პირობით, რომ სხვებს გაართობდი. სწორედ ასეთი სცენაა იმ ფილმში, როდესაც ეს კაცები, მაჩოები უყურებენ მოცეკვავეებს, მის შიშველ თეთრ უკანალს, რომელიც ცეკვავს იმიტომ, რომ გადარჩეს. ამ კაცებს კი ერთდროულად სხვადასხვა ემოცია ეუფლებათ, მათ მოსწონთ ცეკვა და ამავდროულად სიზღით ივსებიან. ამ სცენამ შთამაგონა და გადაღებისას არ ვფიქრობდი, მხოლოდ ვგრძნობდი. ყველაფერი სპონტანურად ხდებოდა. არაჩვეულებრივი პროცესი იყო. ყველა მონაწილეს ძალიან კარგად ესმოდა ჩემი, კითხვებს არ მისვავდნენ, უბრალოდ ცეკვავდნენ. სტივენიც ჩემთან ერთად იყო. მაძლევდა დროს იმისთვის, რომ გავსაუბრებოდი ჩემი გუნდის წევრებს. ამ დროისთვის
ნატურალური ნაწილი არ იყო მზად. მას შემდეგ რაც გადაღებებს მორჩით და ტური დასრულდა, სასტიკად გადავიღალე და რამდენიმე კვირა დამჭირდა ფეხზე რომ დამდგარიყავი. და როდესაც ჩვენი გადაღებული მასალა შევაგროვეთ და უკვე სამუშაო ვერსია გვქონდა, მხოლოდ ამის შემდეგ ვიცოდი რა უნდა დამეწერა. დავიწყე ჩემი მანიფესტის წერა, გამოხატვის თავისუფლების, არტისტის, ადამიანის უფლებების შესახებ. შემდეგ მივხვდი, რომ კიდევ უნდა გადაგვეღო ფილმი და გადავიღეთ ფილმის მეორე ნაწილი. Yeah, there's two narratives in the film. One is the Baroque dancers, and the other one is you getting oppressed in the sort of dungeons. I don't think there's two narratives. There's two worlds. Two worlds. One point of view. არ მგონია ორი ნარატივი იყოს, ერთი აზრია გადაღებული. ფილმის მეორე ნაწილში გადავიღეთ ციხე, სადაც მე ვარ პატიმარი. დამოპატიმრეს ჩემი მოსაზრებების გამო, რომელიც ფილმის პირველ ნაწილშია გადაღებული. ეს სცენა იყო მეტაფორა არტისტის შესახებ, რომელიც გამოკეტილია ადამიანის სულიერი არსება. არტისტი გამოკეტილი და ჩაგრულია. როგორც ადრე ვთქვი, ვერ განმოცალკევებ ადამიანის და არტისტის უფლებებს. მოკლედ ეს არის ფილმის მეორე ნაწილი. გადაღების ბოლოს მანიფესტი დაწერილი მქონდა და გადავწყვიტე ჩემი სიტყვის რაღაც პასაჟები გამომეყენებინა ტურში, იმ ქალაქებში, სადაც წარმოუდგენელი რაღაცეები ხდება. ამით სურდა ჩემი მსმენელის ჩართვა, რომ გვესაუბრა რევოლუციაზე, რომ შევაჯამოთ, აი ასე, დავასრულეთ ამ ფილმზე მუშაობა. And now that it exists and it lives, what's your hope with it? What do you want to do with the film, and what do you hope the film accomplishes? Well, first of all, I want to wake people up to a situation. პირველ რიგში მინდა ადამიანები გამოვაღვიძო და თვალი აუხილო იმ სიტუაციაზე, რომელთა არსებობა ფიქრობ ბევრმა იცის. თქვენ ბუნებრივია იცით, ისეთ სფეროში მოღვაწეობთ, სადაც ადამიანებს ბევრ ამბეს ასწავლით და უზიარებთ იმის შესახებ თუ რა ხდება ჩვენს ირგვლივ. მე ჩემს საქმიანობაში ყოველთვის ვიბრძოდი თავისუფლებისათვის. საკუთარ თავს თავისუფლებისათვის მებრძოლად მივიჩნევ. ჩემი ფილმით მინდა სხვა ადამიანები წავახალისო, რომ საკუთარი უფლებებისათვის დაიწყო ბრძოლა. გაგვიზიარონ თავიანთი ისტორიები. მინდა იმ ადამიანებმა იცოდნენ, რომ არსებობენ ადამიანები, რომლებიც იბრძოლებენ მათი უფლებებისათვის. მე ვიბრძოლებ მათი უფლებებისათვის. მე მინდა ყველა იმ ადამიანს, ვისაც სდევნიან და ჩაგრულია, მივცე ხმა. I want to give those people a voice. I want to give all people who are being persecuted and oppressed a voice. How far are you willing to go? As far as I have to go. სადამდე საჭირო იქნება. As far as I have to go. That's how far I'm willing to go. This is the most important thing in your life right now. Yes, it is. It absolutely is. That and the education and livelihood of my children. კი, ნამდვილად მნიშვნელოვანია. ასევე ჩემი შვილების კეთილდღეობა უზრუნველყოფა საარსებო საშუალებით და განათლებით. ეს ფილმი ასევე გამოწვევაა სხვა არტისტებისათვის. გააკეთონ თავიანთი განაცხადი იმის თაობაზე, თუ რას ნიშნავს მათთვის თავისუფლება. გააკეთონ ეს იმ ფორმით და გზით, როგორც მათ სურთ. სურს ასევე ხალხის ყურადღება მივაპყრო იმ ადამიანებისაკენ, რომლებიც მარგინალიზებულნი არიან და ახლა ამ მომენტში მათ დევნიან. მე მინდა ვიბრძოლო ამ ადამიანების უფლებებისათვის. მე ვფიქრობ, ბევრი არტისტი არ ფლობს იმ თავისუფლებას, რომლითაც ისინი ღიად გამოხატავენ საკუთარ მოსაზრებებს. ძალიან ცოტაა ასეთი, ვისაც ნამდვილად სურს იბრძოლოს იმისთვის, რისიც სწამს, რომელსაც შეუძლიათ გახდნენ არაპოპულარული იმისთვის, რისიც მათ სწამს, რომლებსაც არ აინტერესებთ დანარჩენის მიერ მოწონება თანხმობა. To be unpopular for what they believe in, who really don't care about approval. Do you think you're going to be the first personality to make a move like this, and that some other people might join you? I hope so. That's my wish. Maybe I'm being too idealistic to have that kind of a dream. იმედი მაქვს, ასე იქნება. შეიძლება ძალზე იდეალისტურად ვუდგები ამ საკითხს, ამოცნებას, რომ შევძრებ ამ მოძრაობას, ამ რევოლუციას საფუძველი ჩაუყარო, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს აუცილებელია. განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც ვნახე სხვა ადამიანების წამება და ჩაგვრა, რაც ჩემი თვალით ვიხილე. ვფიქრობ, რომ ჩვენ ცივილიზებულნი ვართ და ეს პროცესი წინ მიდის. მაპატიეთ, მაგრამ ეს ასე არ არის. ჩვენ უკან მივდივართ. ასევე ინტერნეტი გვიქმნის იმ ილუზიას, თითქოს ერთმანეთს უფრო უახლოვდებით. Connect to people all around the world, so we have the illusion that we're getting closer to each other. იმიტომ რომ ჩვენ მომენტალურად შეგვიძლია დავუკავშირდეთ ერთმანეთს სოფლის სხვადასხვა კუთხიდან. მას გვაქვს ეს ილუზია, რომ ერთმანეთთან უფრო ახლოს ვართ, მაგრამ სინამდვილეში ჩვენ კიდევ უფრო არატოლერანტულები ვხდებით. მაგრამ ადამიანების ცნობიერება არ მაღდება. ჩვენ ვაზიარებთ ინფორმაციას, შეგვიძლია მყისიერად გავხდეთ ცნობილი ადამიანები და ეს ცნობადობა ჩვენ არ დაგვიმსახურებია. ჩვენ უბრალოდ ვაჭერთ ღილაკს, მაგრამ ჩვენი ცნობიერების დონე ერთ ადგილზეა, არ ვითარდება, რაც არის ამ პრობლემის საფუძველი. One of
our other meetings as a revolution of love or an effort to make the world feel an emotional revolution. Yeah. Is it because we've lost the ability to feel deeply? I think that we see so much, we're exposed to so much. I see it even with my own children. They see everything, they know everything now. They've lost their innocence. We have become desensitized to so many things, desensitized to violence. My children can't tell the difference half the time between, a Vice news. ვფიქრობ, რომ ჩვენ ბევრ ამას ვხედავთ. ჩვენმა შვილებმა ყველაფერი იციან. ყველაფერს ხედავენ, მაგრამ მათ უკვე დაკარგეს უმანკოება. ჩვენ გარკვეული ტიპის ემოციები დავკარგეთ. არ ვთქვ გრძნობიარე ბევრი რაღაცის მიმართ. ჩემ შვილებს არ შეუძლიათ გაარჩიონ ჟურნალისტური რეპორტაჟი და მხატვრული მზარდსიუჟეტიანი ფილმი. ზღვარი მათ შორის იმდენად ბუნდოვანია, ხალხს არ შეუძლია თანაგრძნობა, ემპათია. ისინი თვლიან, რომ არა აქვთ ამის გამოხატვის შესაძლებლობა. ფიქრობენ, რომ მათი მცირე აქტივობა არაფერს შეცვლის, მაგრამ მე ვამბობ, რომ შენ შეგიძლია შეცვალო. დაბიჯნებით შევცვალოთ და ამ ბრძოლაში გავიმარჯვოთ. რევოლუცია უნდა მოხდეს. ამისთვის გვჭირდება მისაბაძი ადამიანები, მამაცი, შეუპოვარი ადამიანები, რომლებიც სხვებსაც შემოიერთებენ და ბრძოლას გაანაგრძობენ. Has to happen and we need role models and we need people who are brave.